ნაშრომს ახალ სტროფებს ამატებს და ორი ომის პარალელურ ისტორიას აღწერს თეონა დოლინჯაშვილი წიგნში მოჩვენებათა ქალაქი. წერილისთვის მნიშვნელოვანი იყო რამდენიმე ადამიანის კონკრეტული პერსონალური ისტორიების ფონზე საერთო ტრაგედია ეჩვენებინა. ეს წიგნი ძალიან მნიშვნელოვანი და თვითონ ჩემთვის ერთგვარი გამოცდა არის, ასე ფიქრობ, რადგან უკვე დიდი ხანია წერ პაუზებით, ვიყავი სირიაში და თურქეთის საზღვარზე ალეპოსთან, ტოლთა ყველაზე დიდ ბანაკებში და შეხვდი სირიიდან დევნილებს და ჩავიწერე მათი პერსონალური ისტორიები დევნილობის, ომის, ტერორიზმის, საოცრად ესე ვთქვათ, ძაფრი, შემზარავი და სასტიკი ამბები იყო და დავიწყე შემდეგ ამათ პერსონალურ ისტორიებზე დაყრდნობით ამ წიგნის წერა. მოჩვენებათა ქალაქი ქვია პირობითი სათაური, რადგან ალეპოს სწორედ ასე ეძახდნენ, როდესაც ომისგან სრულიად განადგურდა, უამრავი ადამიანი დაიღუპა. შემდეგ, როდესაც წერდი ამ ისტორიებს, მივხვდი, რომ რაღაცნაირად სხვის ომზე ვწერდი და ჩემი პერსონალური ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან მტკივნეული ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაცა პერსონალური შემხებლობა, მგრძნობელობა ისეთი არ იყო, როგორც ავტორს მინდოდა, რომ ქონოდა და შესაბამისად შემოვიყვანე ჩემი გმირია, ისდაც ქართველი გოგონა, რომელიც დატისთან და ფოტოებს იღებს და რეპორტაჟებს აკეთებს და ის იყო, არის აფხაზეთიდან დევნილი და სწორედ ამ ომის პარალელურად უკვე უცოცხდება მისი ბავშვობის ისტორია, ჭუბერზე გადმოსვლა, დევნილობა, ეს კონფლიქტი და მოკეთ ესე რომ ვთქვათ, ორი ომის პარალელური ისტორია მიდის და ზოგადად ის თუ როგორ იქცევა ადამიანი ყველაზე კრიტიკულ სიტუაციებში, ომში, სიკვდილის საფრთხის წინაშე, შიმშილის, თავის გადარჩენის დროს, რამდენად ინარჩუნებს ის საკუთარ ადამიანურ არს და რამდენად ფიქრობს სხვაზე თუ პირიქით, აი რა ხდება ამ დროს. გავლილი წლების მანძილზე სულ 7 წიგნი დააგროვა, რომელთათვისაც არაერთ დროს სხვადასხვა პრიზი მიუღია. მათ შორის არის საბას 2 ჯილდო. მიაჩნია, რომ წერილისთვის მსგავსი პრიზები მოტივაციაა, თუმცა მთავარი მკითხველის დადებითი ემოცია და აღიარება. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რა უნდა იყო პირველი საბა, რომელიც ალბათ 2006 წელს, ეს იყო საუკეთესო დებიუტისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი პრიზი იყო, მაგრამ ალბათ მაინც გამორჩეულია საუკეთესო რომანის ნომინაციაში. ეს უკვე მეორე საბა 2009 წელს, ეს იყო ციკლში მემფისი და ისეთი კონკურენტები მყავდა, რომლებიც იყვნენ ჩემთვის, აი მოკეთ ესე რომ ვთქვათ, კუმირები და განსაკუთრებული მნიშვნელოვნების წერლები, მაგალითად როგორიც არის აკამორჩილა ძე, თქო გურამოდი შარია, თამას ჭილაძე, იგივე ლაშა ბუღაძე, ჩემი თაობის დათო ქართველიშვილი და სხვები და უკეთ ისე ძალიან ძლიერი მამაკაცური კოჰორტა იყო და ძალიან გამიხარდა, როდესაც ამ მნიშვნელოვან კონკურენციაში ეს პრიზი მერგო მე. კიდე ბევრ ასეთ რამბას მიყვებოდა ბებია, რომელიც მუდმივად თავსეფარში შემალულ ღამესავით ჩავთმას, ხოლო ძილის წინ გაიშლიდა და მე გაოგნებული ვუცხერდი კიდევ ერთ საოცრებას. ახლა სტროფებს იმ წიგნიდან გვიკითხავს, რომელიც მისთვის ყველაზე ინტიმურია, მამასთან ერთად შექმნილი დაკარგული 64 მისი ცხოვრების მნიშვნელოვან მოვლენებს აღწერს. რა თქმა უნდა, ყველა წიგნი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც ავტორისთვის, შვილები ვით არიან. Ну, მემფისმა უკვე ვთქვი, რომ თავისი მისია შეასრულა და აგრძელებს ჩემს გარეშე და მოუკიდებლად უკვე თავის გზას. სათოთ ყოველთვის მაინც ფიქრობ ბოლოზე, ახალზე, როგორ მიიღებს მას კითხველი, ამიტომ ჯერჯერობით ამ ჩანაცვლებაზე ყველაზე მეტად როგორც ახალშობილზე ნერვიულობ. თუმცა, აი, ჩემთან როგორც ასე ვთქვათ, ყველაზე ინტიმურ წიგნთან, ეს არის მამასთან ერთად გაკეთებული ალბომი და ეს არის ერთადერთი ალბათ ავტობიოგრაფიული ესე ვთქვათ ტექსტი, სადაც წერ ჩემს წინაპრებზე, ბებია ბაბუაზე, სოფელზე და ჩვენ კონცეპტუალურად мама ხატავდა ყოველთვის იმერეც, მივხედავთ იმისა, რომ საზღვარგარეთ ემიგრაციაში იყო და წლები და ახლა ხანს დაბრუნდა და სწორედ ესე გავაკეთეთ, რომ მისი ეს იმერული პეიზაჟები ფანქრით ნახატი და ჩემი ტექსტი ზუსტად, აი ესე რომ ვთქვათ, ზუსტად ეს ცალკე მიდის ვიზუალური ნარატივი, ესე რომ ვთქვათ, ხატრული და ცალკე ტექსტი და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წიგნი გამოვიდა.
წერლობასთან ერთად ორი შვილის დედა. შვილები კი ხშირად მისი ინსპირაცია ხდებიან. მაგალითად ისე, როგორც ეს წიგნში ჩანაცვლება მოხდა. 18 წლის ლუკამ დედას მინიშნება მისცა, თუ როგორი უნდა ყოფილიყო წიგნის ფინალი. ასევე მოხდა ელენეს შემთხვევაში. საბავშვო წიგნში სახელწოდებით იყო ერთი გოგო, ელენეს ინსპირაციით რამდენიმე ზღაპარია შესული. აღსანიშნავია, რომ თეონა დოლენჯაშვილის საავტორო წიგნები სხვადასხვა ენაზეც ითარგმნა. მათ შორის არის წიგნი „მემფისი“, რომლის პრეზენტაცია გერმანიაში, კერძოდ კი ლაიფციგში იყო დაგეგმილი, თუმცა შექმნილი ვითარების გამო პრეზენტაცია გადაიდო.